მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ გადავიღებთ ახალ რუბრიკას ვიტყე, მოკლედ ამას ქვია ზომბების სამყარო. მოკლედ ამებს ავიღები ახლა და შევდგეთ, ანუ ზომბები ჩნდებიან ხო, მოკლედ. ეს ჩავედით გარეთ, ცოტა ესე რაღაც. დღეც არიან თან ზომბები, რაც ცუდია და არა მარტო ღამე, აქ ქვევით არის რაღაც. არ ვიცი ზომბია თუ მონადირე, მაგრამ ვნახოთ. ახ, ჩავედით. ზომბი, ახ, ჩემი კაი ზომბი, ზომბი არა უნდა გავიქცე სოფლისკენ. ოპა, ირემი. ირემი 40 ემერალდი მაქვს და 40 ემერალდად რაც მოვიდა ვიყიდი. პირველ რიგში ის უნდა ვიყიდო, ან საჭმელი და ისა. მარტო პური მაქვს. საჭმელი და დასალევი რამე. გამარჯობათ, გამარჯობათ. გამარჯობათ, გამარჯობათ, შვილო. რა გნებავთ? აქ რას ყიდით? აქ არის ბრონები. კაი, მოდი ბრონები არ გვინდა ჯერ წავედით, იმიტომ რომ ძვირი ეღირება. საჭმელი ვახ, ვახ! ზომბი. ჩემი კაი ზომბი დამარტყა რა. მოდი, არსად ვერ გავიქცევი, ვერ. ესად ვერ გაგექცევი არა, ისა მოდი აქ ჩემი კაი. აქ უნდა შევიდი აქა და ვიყიდო საჭმელი და ისა თორე წყალი თორე ანუ რამე დასალევი. აქ არის. გამარჯობათ, აქ რას ყიდით? აქ ყიდით საჭმელს. და ასევე წვერებს აქ ყიდით. თუ კიდე დალიეთ. აღა ჯერ ფული უნდა გადაგვიხადოთ. ეგ მეს კი ვიცი, ოპა, წვენები, რაღაცეები, წყალი. წყალი რაღაც ე? წყალი ღირს ერთი ცალი ემერალდი. ანუ ერთი ბოთლა წყალი ღირს, მეგობრებო, ერთი ემერალდი. ეს სამი ემერალდი, ხუთი ემერალდი მივცეთ და ხუთი ცალი წყალი, ანდაც 10 მივცეთ მალე. დავაი. აქ ჩაგიდოთ, ხო? დიახ, დიახ. მოდი, 10 ჩაუდოთ და ვსო. კაი, საჭმელიც მინდა. აქ ეგ ერთი ის ღირს სამი ცალი სტეიკი ღირს ერთი ცალი ემერალდი. აი, ავიღოთ. სამი ცალიო ხო მითხრა? ანუ ექვსი ცალი ღირს ორი ცალი. ანუ ორი ემერალდი. სო, წავედით ეხლა სო. მოდი აქ შევწამ. და წყალსაც დავლევ. ვახ, წვიმა დაიწყო. ეს რა არის, უნდა მივიდე წინ. ეს ბოთლებს გადავყრი მერე. გამარჯობათ, გამარჯობათ. გამარჯობა შვილო, რა გნებავთ აქ სამსახურია თუ ეგ გაინტერესებთ. ოპა, სამსახური, მე მინდოდა ზუსტად. იმ მონადირეა რო გოჭა, ცარიელ ბოთლებს. გადავყრი აქეთ ორი წუთი და მივედით. ეს ცარიელი იყო დალეული. მოდი ამასაც გადავუგდებ. თორე აი მოვედით დავბრუნდით, აბა. ის არის ის სამსახურია, ეგ მაინტერესებს. მოკლედ აქ არის, ანუ როგორც იცით, ზომბები არიან ყველგან, ხო? დიახ, დიახ, ზომბები არიან სულ ყველგან. ხო და იარაღს რაღაც ჩვენ გაძლევთ და ოღონდ საკუთრება შენი არ იქნება რა და ზომბები უნდა დახოცოთ და ყოველ დახოცვაზე არა, ერთი სოფლის დაცვა და ისეთი ზომბების დახოცვა, ესე გიხდით ფულს, თორე ჩვენ ვერ უკლავდებით ზომბებს. კაი, კაი სამსახური ჩანს, მაგრამ იარაღიც სროლა კარგად არ ვიცი და რა იარაღები და ბიტა. აი მაწყობს რა ეს სამსახური. ძალიან კარგია რა, ვინ არ იყოს ზომბელი და ჯობია სიცოცხლე არ გავრიცხოთო ჩვენს იმაზეო და ფულზე სიცოცხლე არ გავრიცხოთო და არავინ არ იყოს ზომბელი და ძალიან კარგი.. მერვე ბას ჩვენ შევთანხმდებით, როცა დახოცავთ და რა გადაარჩენთ სოფელს. ძალიან კაი. დავაი, აბა რომელი თოფი ავიღოთ? რავი, ერთ-ერთი ავიღე ნებისმიერი, მეორე. ანუ აქ ბიტა. ერთი ბიტაც ხო შეიძლება ავიღო რომ ახლოს. დიოხ, დიოხ. მოდი ერთ ბიტას ავიღებ. აი იმას ავიღებ, აი იმას და პისტოლეტს. ყველაფერი ერთ-ერთი ავიღე. დიოხ, დიოხ. ისო, ისინი არ ჩავდოთ. მოდი ესენი აქ. იმას ვქნათ. და ვსო, წავედით. წყალი დავლივოთ. სიცოცხლე არავინ არ გარისკა როგორც ჩანს. მოდი ბიტით შევუდიოთ. ვახ! ვახ, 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 არ მინდა ბიტით. ბიტით არ ჩუბია ლამის გამიგდეს. ორი ზომბი მოვკალე, ანუ უნდა დავითვალოთ ან რამდეს მოკლა. აუ, ტყვები არ ამიღია დამავიწყდა. აბა. ტყვიები არ ამიღია დამავიწყდა. ოპა, არ გინდა დამიგდო, მაგრამ არ მინდა. კაი, მივიდეთ აქ ტყვიები ავიღოთ. ისე მე ვარ ტყვიების წაღება დამავიწყდა, ავიღებ ეხა რა. დიოხ, დიოხ, აიღეთ. მოკლედ, ეს პისტოლეტი საერთოდ როგორც ვიცი. მოდი ეს ავიღოთ სამი, ეს აკმის ავიღოთ და ესეც ავიღოთ. კაი, წავედი ახლა მე მაშინ. კარგით, მიდით ვიხედეთ საქმეს. აუ, დაღამდა და ღამეც უნდა ვიმუშაო. არა, ის მონადირეა, ჩემსკენ არ იგონე. ღამე ალბათ ვაძლევ, ესეც მონადირეა როგორც ჩანს და ჩემსკენ იქნება. ხო, ჩემსკენ არის. დავაი, ზომბიებს უნდა მივხედოთ, სოფელი უნდა დავიცვა და ეს დღე რო გავა, მერე მივიღებ ჩემ ფულს. წვიმამ გადაიღო მოკლედ. კი არ და ეხა არ გადაუღია ჯერ წვიმა შემეშალა. გვახსენე და გადაიღო. ეს ჩემსკენ არის? იქით ბრძოლაა? ვახლა ამის ამას ეს ამას გავარტყი. წინ მეხვემ. ვახ! ჩემი კაი. ამ მე რატო წამაყარის? თუ ზომბი იყო? ლამის გამიგდეს რა წამა. დავლიოთ წყალი. დავლიოთ წყალი. ეგრე მოხსენი ეგეც მესამე ზომბი. მოდი გავისვრო ტყვიები გადავტენო. ეს სოფელი უნდა დავიცვათ. ესე იგი რო გათენდება მომცემს ფულს. ეს მგონი მაკვირდება როგორ იმუშავები და როგორც ვიმუშავებ, ესე გადამიხდის. ეს ოთხი და ეს მეხუთე ზომბი. ისევ გავისროლთ, გადავტენოთ. დავაი, წავედით ზომბები, ზომბები. სო, ესე. სოფელი დავიცვათ, თორე. მოვკალი მე. ანუ ექვსი ზომბი მყავს მოკლული. და ესეც მერვე. ეს მერვე, ხო იყო ეს მეცხრე ზომბი. ალბათ კარგ ფულს მივიღებ, რა ვიცი, კარგად მივდივარ ჯერ. კი დამარტყეს ზომბმა და რამე ცუდად კი ვართ, მაგრამ დაიკიდეთ. ჭამებს გადავყრი რა თმინა ბუთლები ცარიელი. რა წყალს ვერ ავავსებ? იქნება წყალი ავავსო რო ვყრი. ჭამებს გადავყრი. აბა ვნახოთ წყალთან მივიდეთ, იქნება ავავსეთ, ვიცი ამას არ. მე-11 ზომბი მოვკალი. არა, მე-12 რა, მე-11 დაჟე. აქ ვავსებ და აი ავავსოთ რატო ვყრი? რატო ვყრი ამებს? დავლე ვავსებ, დავლე ვავსებ. დავაი. ესეც მე-13. ოღონდ როგორც გათენდება, მაშინვე ვერ მივიღებ ფულს ცოტა რამდენიმე საათში. სო გათენდა და რამოდენიმე საათში მოვრჩები მუშაობას და ფული უნდა მომცენ. მომცეს. მოდით ჩემი, კაი, 13, არა, 14 მყავს მოკლული. დავაი გადავარო ზომბები 15, არა, 17. ეხა ეს მე-18. 18 მაკვირდებოდა ალბათ მთელი ღამე. ნუ ვერ თითინებენ ისინი თან. 18 ხო, 19. იმიტომ რომ შეიძლება იმას. 19 და ესეც. აუ, გავაცილე სად კარები ხარ. 20, არა, 21. აი, ვერ მოვიდა 21 ხო, 22, 23 და 24. დავაი, წავედით. წავედით. გავიდა საათები მოკლედ, 25 მოვკალი მარტო ჯერ კი არა და ხო, და მივიდეთ ეხლა აქ შევჭამოთ უცებ. მოვედი, მოვრჩი ხო სამსახურს. დიახ, ეხლა ჩვენ გადაგიხდით თქვენ 30 ემერალდს. ოპა, 30 ემერალდი, რა ძალიან კაია. აგი აიღეთ. იქ 30-იც, ოპა, 58 მაქვს. რამე იარაღების მაღაზია არაა ჩემთვისაც რომ მქონდეს? ეხა ესენ სანამ სამსახურს არ მოვრჩები, სულ სამი დღე თუ რაღაცა უნდა ვიმუშაოთ. მოკლედ, იქამდე მექნება ეს იარაღები. ეს ბრონების მაღაზია სად შევდივარ? მოდი წყალსა ვავსებ. დავაი, კიდე სამსახურში ვარ ეხა, კიდე შემიძლია გავაღამო. კი არა, ხო რა და ბევრი ფული რომ მექნება, მერე აღარ იმოსნავ. აი იარაღების მაღაზია მინდა. ეს რისი მაღაზიაა? გამარჯობათ, გამარჯობათ. გამარჯობათ, ეს იარაღების მაღაზია, რა იარაღი ვაკლებთ? ოპა, ვნახოთ აბა. ეს პისტოლეტი რა ყვეს საგებ? მე რამდენი ყვეს? მესამე. აუ, ეგ კაი პისტოლეტია და ეგ ერთი სამი ოთხის კი მოგცემ. აი არ მინდა ეს, არ მინდა და ე ხის ბიტა მეორე რო არის აქ ესენი ვიცი რა ქვია გეტყვით ნით ბესცელ ბასელ ბოლ თუ რაღაცა რო ქვია რა ღირს. ნუ ეგ ერთი 50-ად მოგცემთ. კარგით მადლობათ. ზო წავალ ეხა რამეს დავითრევ. მოკლედ ეს პეფსი ავიღე და 8 ის უნდა მივცეთ. აა ზუსტად ე, არც გადამithვლია იმენა. ესე და 8 ის უნდა ჩავუდოთ აქ ჩესტში. პეფსი ავიღე. აგე ეს მოდი დავლიოთ, იქნება დიდი ხანი არ მიმწყურდეს. იგი ამით ვერ ავავსებ იმას. წყალს არამეს. არა, ეს უნდა გადავაგდოთ ეგრევე რო დავლევთ. წყალის ავსება შემიძლია, ალბათ ცოტა წყალია აქ. ზომბები არ ჩადიან როგორც ჩანს. ეს მე მომსდევს. ვინც მომსდევს, მოკვდეს, მოდი აქ რა. დავაი, გავაგრძელეთ სამსახური. ტყაბან, ტყაბან, ესე და ესე. მოიხსნა. ეს ერთი მოიხსნა. სო აქ ვარ 10 კაცი მოვკალი და მუშაღა მოვდა ცოტა. მიგარე 10 11 მოვკალი ახლა. 30 თუ მოვკალი, კაი ბლომად ალბათ მომცემსო. 30 თუ მოვკალი მომცემს 30 იმას რა. რამდენიც მოვკლა, ამდენს ვაძლევს. ანუ ეხა 11 გამოვიმუშავა ეს. ახა კაი, 11 12 და ეს იყო 14 გონი, 14 კაცი იყო როგორც. ვიცი. 15. 15 16 16 17 18 18-ის გამოვიმუშავე. 18 ემერალდი, 18 19 უკვე. 20. ის თან მიყურებს და ვერ მოვაწყვებ, ანუ ვერ მოვაწყვებ, ძალიან ბევრი მოვკალი მეთქი იცის თვითონ ამდენსაც ვკლავ. 20 ხო? 21 და 22. 22 23 და 24. რამდენები ხართ თქვენი? 25 25 შინი 25 26 27. ვახ, 27. მეგობრებო, 27 მყავს მოკლული, ანუ ეს 28. არა, ეს ჩემიანია. კი არა, ანუ მონადირე. დავაი 28 30 ეთხოვით იმას არ გავარტყა 29 ეს მე მოვკალი 30 და 31 და ის რა არის? ჩემი კაი 32 დავაი წავედი გამოვართვა ფული და აი სამსახური მაგარი სახება თუა. სადაც რამდენჯერ გადავრჩი სიკვდილს. სახლიც არ მოსულ ვარ. მოვედი მოკლედ კაი შედეგი მაქვს 32. ვიცი შვილო. სულ მომცა 32, ერთი სტაკი და 18 მაქვს უკვე ფული. აი წავედი ცოტა ხანი სამსახურიდან. რატო შვილო? რა ვიცი მაგარი სახება თუ არა და ბევრჯერ გადავრჩი სიკვდილს. კოით, კოით. ო იმებს ჩაულაგებ აქ რა. შედი ეს აკ-ემი აქ ჩავდო. კი რა, მოდი ეს ცოტა დავხარჯეთ ტყვიები ეს. არავევრად კი ვულაგე, მაგრამ დაიკიდეთ. არა უშვა შვილო, ჩადეთ რო ყოფილი. სო. კაი მეგობრებო, დღესათვის იყო. გამოიწერეთ, დალაიქეთ ვიდეო, არ გამოტოვოთ შემდეგი ვიდეოები.